Hey, მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ და არის მისტერ მიაბოთ და მე დღეს არ მოიდგენთ Brawl Stars, მაგრამ სანამ Brawl Stars დავიწყებდე, შევალ YouTube-ში და გეტყვით რაც ხდება. როგორც ხედავთ მეგობრებო, ჩემ არხზე არის უკვე 51 გამომწერილი, ისვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით და ბოლო ვიდეო დავდე 4 დღის წინ სამწუხაროდ. ძალიან ხშირად ვიღებ აი ერთი კვირის წინ 3 დღეობით, იმიტომ რომ ასე მიწევს მეგობრებო, რა ვქნა, იმიტომ რომ დრო არ მყოფნის თან. ანუ გუშინ ვიღებდი, მაგრამ ბავშვებმა შემიშალეს, ამბობდი და ანუ შემოდიან ბავშვები პატარები დარბიან გარეთაც და ხმაურია, მაგიტომაც ვერ ვიღებ და ეხლა უკვე ხმაური არ არის და მოდი შევიდეთ Brawl Stars-ში და ვითამაშოთ და დაგიმუდებით როგორც კი. მოკლედ, ის უნდა მეთქვა, რომ ავედით 51 გამომწერზე, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. ეს ჩემთვის ძალიან კარგია, მოკლედ. და ვინდა რომ შემოგთავაზოთ ესეთი challenge. ვითამაშებთ ორი ხელით, როგორც ადრე იყო. ოღონდ ამ ვიდეოში არა, შემდეგ ვიდეოში თუ გინდათ და აქ მეგობრებო, მალე ემატება ჯესის სკინი, ეს არა, ოღონდ მეორე, რომელიც ყველას უბასოდ ექნება. და ეხლა გადავარ რამე ნორმალურ აკაუნტზე და ვითამაშოთ. სანამ გადავიდეო და შეგახსენებთ, რომ შემოგვიდეთ ამ კლანში. და აი ბევრი გადის, ბევრი შემოდის და მოკლედ ავიდეთ მალე 100,000-ზე და ვარდკიაბავთ 150,000-ზე, მექნება გათამაშება, სადაც გავათამაშება აი ამ აკაუნტს, სადაც არის 7,500 არის ბული, არის კოლტი 25 რანგზე 3 სკინით, არის ჯეკი, ბაიბერი და ფემი და ასე შემდეგ. მოკლედ ეხლა აღარ შეგახსენებთ და უშუალოდ თამაში გადავერთოთ. ანდაც მეგობრებო, გადავწყვიტე რომ ვითამაშო ამ აკაუნტზე. აი ამ აკაუნტზე შეხედეთ Crows და რავი რა, აგერ ამ აკაუნტს დავაწერ ეს სახელი, ორკლასო ეწერა, სადაც უკვე მაქვს 8,153 და სასწაული ხდება, აი გუშინ ამეთქვა სასწაული, შეხედეთ 23 რანგზე მყავს უკვე კოლტი, როდესაც მოყავდა 19-ზე ჩემი აკაუნტი გავცვალე ამ აკაუნტში, აი ესაა, რომელსაც წერა ვათმებო, გახსოვთ, მეგობრებო იმედია, ეხლა წერია სანდრო 99, რადგან გამიცვალა და მან ასე დაიწერა სახელი და აი ამ აკაუნტზე ვაპირებ თამაშს. ანუ ამაზე მე ვითამაშებ ტარათი, ახლა ეს ჩემი აკაუნტია და ეს აკაუნტი მალე გათამაშდება. მოდი ახლა ამ აკაუნტით შევიდეთ, ნახოთ ჯერ რა გვაქვს მისიები, მაგრამ აი ეს აკაუნტი რატომღაც არ მინდა. მოკლედ აი გრაფაში შემოვედით, სადაც აქვს 4 აკაუნტი ჯერჯერობით შენახული და მეც ჯერჯერობით არ მინახავ ამ აკაუნტს, არ მინდა. მოდი შევიდეთ გომინისკში, სადაც არის 8,100 და ვითამაშოთ კოლტითი. აი მოდი დავწესოთ ბრაულბალი. ვეცდები რომ ერთი ბრაულბალი ვითამაშოთ და აი ესეც ბულის გაჯეტი ვიყიდოთ მეგობრებო, რადგან ეხლა ვიგეწვით, მოკლედ აქ ამ აკაუნტზე ყველა გაძლიერება რაც იქნება, ყველას ვაძლევ ბულს, რადგან ის მყავს 7 power-ზე და არის ძალიან მაღლა, აი 222 და ვაპირებ ავკაჩუაცზე, მაგრამ ეხლა არ ვითამაშებ ბულით. მაწადებ power level-ზე დავაყენებ, აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, ყველას მაღლა მყავს ეს და ამის აკაჩოს ვაპირებ power-ზე და ახლა კი შევიდეთ, აქ ნახოთ მისიები რა გვაქვს, როგორ გვაქვს, 28-ზე გადავალთ. მოკლედ ბიბით მოვიგოთ 3 ხელი, მოდით ბიბი ნახოთ და ახლა შევათამაში და დაიბრუნებით. აი შევედით მეგობრებო და ეს ვიდეო გეტყვით რომ აუცილებლად დაალაიქოთ, რადგან ლაიქებს იმსახურებს ვიდეოები, რადგან მე ვაპირებ ახლა ამ ბოლო დროს ყოველ დღე გადავიღო ვიდეოები, რადგან ვერ ვიღებდი. ეს უდი კი იყო, მაგრამ აი რა მექნა მე ბავშვები ხელს მიშლიდნენ, პლუს როცა მქონდა ძირითადად, ანუ არ ცალია რა, ხშირად და რა მქონდა და ვეღარც ვიღებდი და ეხლა უკვე გადავიღებ ხშირად ვიდეოებს და რავი რა იმედია მოგეწონებათ და მალე ავიდეთ გთხოვთ 60 გამომწერზე, რადგან უკვე 51 ყავს და თუ ავალთ მალე 60 გამომწერზე ძალიან გამიხარდება და უბრალოდ 100 თუ ავალდეს ჩემი ოცნებაა, როგორც იცით, ყველამ იმედია. აი ძალიან მჭირდება 100 გამოწერი, რადგან კარგი იქნება რა, აუცილებლად დაალაიქეთ ყველა ვიდეო. უნდა გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ საისხლი კი რათა არ გამოწოვოთ ხვალ მომდენო ვიდეო, რომელიც გადაიღება დაახლოებით ვლოგი და
მალე გადავიღებ vlogs, სადაც წავალ ზღვაზე, უკვე ზღვის ამინდი მოვიდა. და რავი რა, მეგობრებო, იმედია მოგეწონებათ. ზღვაზე რა მაგარი იქნება. შეიძლება დღეს გადავიღო და დღეს ვედავდო. ზღვაზე რო წავალთ. მაგრამ არ მგონია, რომ დღეს დავდო, აუაქ, რატო მოვედი ბიჭო. არ მგონია, რომ დღეს დავდო და რავი რა. ოკეი. ოპა! ლოლ. ლოლიპოპი ხარ იმენა. დერი რა არის მაგარი. ძალიან მიყვარს ეს ბრაულერი ატომღაც. და რავი რა. ამ აკაუნტზე, სადაც 3200 მაქვს მეორე აკაუნტზე, აუცილებლად მინდა რომ ამოვაგდო დერილი, რომელიც ძალიან კარგი ბრაულერია, ამასობაში 5 წუთია ვიდეოს ვიღებ და ძალიან ბევრს ლაპარაკობთ ამისთვის. ხოდი შეადგენ რამდენი ხანი ვიდეო არ გადამიღია და ცოტა ხომ დავილაპარაკო, ვაიმე. არა. ავაც. ვაიმე აქ რა გავაკეთე, ლოლ, აქ ჩემბრალი იყო. Извиница. Бас, ბიჭო, სად მომეცი, ბასი, ლოლ. კაი მეგობრებო, არ იცი სამა თამაში, რაღაც სენდი ყავს, მაგრამ თამაში არ იცი ის კონი. და რავი რა, მეგობრებო, მიგახსენებთ, რომ მჭირდება თიმი და ვისაც გინდა თამაში, მოდით, იმედია, კარგი მოთამაშეები ხართ, ყველა და ჩემთან თამაში თუ გინდათ, მოდით. უიმე, გავიტანით გოლი. გომენიც. აი ეს არის კორკოტას ძველი სახელი და მოდი ხო არ გავნაგზოთ ასე, რა ვქნათ? თქვით, მეგობრებო, თქვენ. მოდი, ჯერ შევახსოვოთ მისიები და მერე დაგეშვიდობებით, იმიტომ რომ არ მინდა ძალიან ხანგრძლივი გამოვიდეს, მაგრამ დაახლოებით გადავიღებ 10-დან 15 წუთამდე და მეგობრებო, ზეგ დაიდება PUBG Mobile-ის ვიდეო, ერთ კვირაში მთავრდება სკოლა, დაიდება ყოველდღე ვიდეოები, სადაც ველოსიპედით წავალ ზღვაზე, წავალ, რავი რა, ხო. შაურმის დაგემოვნება იქნება, პიკნიკები, რავი რა, ბევრი რამე იქნება ამ არსზე. და ელოდეთ ყავში ყველაფერს და იმედია გამოიწერთ ამიტომ გააქციუროთ წესრიგი და ჩემ მეგობრებს გთხოვ არ დავასახელებ ახლა ამიყვანონ თუ ყავთ ან იცნობენ ის ადამიანებს ვისაც შეუძლია რომ ამიმატოს გამოწერები გთხოვთ რომ ამიმატეთ გამოწერები ამიყვანონ მაინც 100 გამოწერზე რადგან 100 გამოცერი არის ჩემი ოცნება ერთ-ერთი ოცნება და თუ ავალ 100 გამოწერზე აი ძალიან მაგარი ყოველდღე დაიდება ვიდეოები და ახლა ერთ კვირაში არა და 4 დღეში მთავრდება სკოლა და ახლა ყოველდღე დაიდება მაგას ვერ მოგატყუებთ ჩემო მეგობრებო არა უნდა გავატანიოთ ახლა ჯიჯი კარლი ოპა აი ეს კარლის გაჯეტი ნაკლებად არ მომწონს რა ცუდი გაჯეტია ბაქ ცოტა ასე გავაგდოთ მივაგდოთ სუპერი მოვარტყოთ და ის რა გასი გავიქცეთ და დიდი ალბათობით არის გოლი თუ არ ვწდები არა მინუს 3 ერთად მოვიდნენ და აზრი აღარ ქონდა ამიტომ მიმტყლიპეს მეგობრებო შუაში გამლეწეს მოდი ასე ვთქვათ მოდით ვისაც გინდათ მეგობრებო ფეხბურთის ვიდეოები დაპოსტეთ და კომენტარით რა დავპოსტო ბიჭო ხო და კომენტარით და გავიჩვენებ გადავიღებ რა იკვენა მე ვიმდენ დღე ვიდეო არ გადამიღია ლოლ არ შემჩნევთ არაფერი აი ეს თამაშიც შედი წო ოიმე ბიჭო ოიმე კიდევ overtime-ები კიდევ თუ რა ხდება ეს და დღეს გოლები ვეღარ გავგავს რატომღაც დაწყევლილი დღეა თუ რა ხდება ბიჭო ვიღაცამ დაგთვალა ოიმე რა ვერ გაგვაქვს მეორე წამზე ლოლ ბოლო წამზე გავიტანეთ და მოვიგეთ იზიზე აი 9 წუთია და მოდი ერთი ხელით მოვასწროთ უცებ თან 16 რამზე გადავიყვანეთ ბიბი და რავი რა ძალიან მაგარია 60 მოხდა აი იმენა ძალიან მაგარია თან 100-ს ვიმატებთ 8100 მაქვს
იმის ხარ გეთამაშა ამის მერე. არ ვიცი, აი ეხლა ვიტამაშებ ამით და მე ტარა მიყვარს ძალიან. ტარას გამოგავუცხალი მეგობრებო ესე გამოვთი თორე ჩემი ეკაუნტის არ იყო ცუდი რადგან სენდი მყავდა 13 რანგზე 14-ზე რადგან სპეციალურად არ გქოჩავდი ამას მერამდეში რომ ამბობ. იმიტომ რომ ანუ მას არ გასჭირებოდა აკაუნტის აკაჩვა, იმიტომ რომ მაღარაგზე მყავდა აზრი არ ქონდა თამაში და ცოტა ხუნდა შეერგოს უკვე აკაჩვა 16 რანგზე. და თვითონ ეგ არის ჩემი დეიდას შვილი 16 ანუ ეხლა არის რამდენი 100 მაგის 8000 ავიდა უკვე მეგობრებო და ეს არის 9 წლის ბავშვი რადგან ანუ ჩემზე პატარა რა და აკაუნტი გავუცვალეთ ძალიან გამიხარდა ოპა პანდა მაი PUBG-ის მოთამაშემ გაიტანა გული მაგ მისია ჯოსრულეთ და კარგია და 28-ზე რა არის? ნახტავა 28-ზე არის Brawl Box-ი, მე Big Box-ი, მე მოვეს, მაგრამ Brawl Box-ი, Big Box-ი, Mega Box-ი. მოკლედ ახლა დავაკვირდეთ წუთებს. 1 წუთი, 11 წუთი არა ვიდეოს და მოდი ერთი ტარათი ვითამაშოთ. აი სკინიც აქვს. ერთი ხელი ტარათი და თან დაგემშვიდობებით. და შემდეგი ვიდეო დაიდება მეგობრებო Box Opening-ზე დიდი ალბათობით ვაპირებ. ახალი აკაუნტი შევქნა კიდევ Oh my god. ინტერნეტის ლაგები. ლოლ, უნდა დავაპაუზო მეგობრებო, თორე ამას ხარ უყურებ და როდესაც გამოსწორდება დაგიბრუნდებით. მოგლეთ მეგობრებო, ინტერნეტი არა. აი, სერვერის ლაგები რადგან ინტერნეტი ჭერს 5-ზე, ამიტომ შეხედეთ როგორ ჭერავს და დილებთ ამ ხეს წავაგებთ, ახლა დავაპაუზებ და შემდეგ ხელ დაგიბრუნდებით. What the fuck, ამას შეხედეთ მეგობრებო, რა სჭირდავს. მოკლედ, რა ვქნათ, დაველოდოთ შემდეგ ხეს. და ასე ჭედვით წავაგთ. მოკლედ მეგობრებო, აქ მიიწევს ჩვენიანი ფრენკი და იმედია გოსკაი და საბარა. ლაგებით მოვიგეთ ლოლ. მოკლედ ეს ხელი სასეი მაინც ავიმატეთ და მივხვდებით იმისა რომ სერვერები ლაგავდა, მაინც მოვიგეთ და ახლა მოდი შევდამოვშევიდეთ, თორე სანამ ხარვეზები არ გამოსწორდება, მანამდე აღარ შეყოლ ბრაულში. დუო შეგდაუნი ერთი ხელი და მე მართლა დამშვიდობებით, რადგან უნდა მოვასწრო ახალი ვიდეოს გადაღება. სავარაუდოდ გეუბნებით, იქნება ვლოგი. Oh my god, აკაჩიტოს. მოკლედ, არ ვიცი, ინტერნეტი არ ჭირს, აი შეხედეთ, 25 ჭერს სულ, რადგან ინტერნეტის ახლოს დავარ ძალიან, აი ძალიან ახლოს ვარ და რავი რა. რაღაც ლაგები ალბათ უნდა ვიკიმპერო ამისგან. საგზავნოს. მოკლედ დავაპაუზებ და როდესაც ეს ხელის დაგიბრუნდებით და დაგემშვიდობებით, თორე აზრი არ აქვს აქ თამაშს შეხედეთ, აი. ლოლ. აი მოდი მაინც იყოს. ასე ვითამაშოთ. მაგრამ არა აზრი არ აქვს და აი ხო, დავაპაუზებ. მოკლედ ლოლ დუო შევდომში მაინც გავახციეთ, მაგრამ წავაგეთ. მეორეზე გავედით, დიდი ალბათობით. კი. მეორეზე გავედით, მაგრამ თორე რაღაც მაჩობია და რავი რა, ასე იზიზე რო ავიმარეთ ამდენი წასი. რავი, კარგია. ეხლა ხო არ ვითამაშოთ ერთი კიდევ. რო ავიდით, მაგრამ აი ერთი Brawl Ball თუ მოვიგე, თან ვიქნებით 8200-ზე და 8300-ზე გველის Big Box-ი. ხო, აღარ გაჭედო რა, ხო არ გადაობ. მოკლედ აქ ვარ ჩვენიანების იმედზე, მოდი ვუყუროთ. და თვალე არის ჩელენჯი რა. ნახოთ ჩვენიანები ჩემს გარეშე როგორ ითამაშებენ, ანუ პირადად ჩემზე კი არა, ანუ ნებისმიერი იყოს, просто მეინტერესებს როგორ ითამაშებენ. მე просто ვუწყავ რა. ოკეი. ერთგვარი ჩელენჯია ვიდეოს მე-14 წუთზე. მოკლედ, აზრი არ აქვს. მოდი ერთი წუთი დავაპაუზებ და როდესაც გამოსწორდება გოლისკენ წავა, მაშინ დაგიბრუნდი. კარგის კი აბარა. კარგის კი მიდის მეგობრებო, ძალიან, როგორც ხედავთ. ჩვენს კი მოდიან, ბიჭო. No, please. No, please. Why what the fuck? Is დაინახეთ? ის ვინც? What the fuck? ამოჭერით მეგობრებო. დაასეივეთ, მაგრამ აზრი. მაგრამ აიც what the fuck is რა? What the fuck? ეს ევი ხდება. Brawl Stars. What the fuck? Oh, 8
hate me, please, gone, please, ძალიან გთხოვებით. გთხოვ გაიტანოს რა მეგობრ, არა. აუპ. არა, აზრი არ აქვს. მოკლედ მეგობრებო, წავაგეთ, როგორც ხედავთ და სამწუხაროა ეს, მაგრამ რა ვქნათ? ჩვენი ანიმაც ვერ ითამაშეს კარგად და უნდა დაგენშენოთ, სხვა გზა არ არის. ვეღარ ვასწრებ თამაშთან, იმიტომ რომ ვიდივართ სხვაზე და ლოგის გადაღება შევეცდები, რომ გადავიღო, შევეცდები. და რავი რა, თუ ვერ გადავიღე, შემდეგ გადავიღე სხვა დროს რა. ეხლა უნდა დაგეშვიდობოთ. მოდი, peace, ნახვამდის.